Strapeba zuhit cu entuis. Misi davrunevis perspectiva. Vnahot cu ent schovrebași. Misi davrunevis perspectiva. Misi survili urtiertobi zahtgenis vnahot. Misi davrunevis perspectiva. Misi survili urtiertobi zahtgenis vnahot. Samian monetevi. Chan su monetevi monetevi. Hutis madli. Ეს ადამიანიც ცოტა არ იყოს სერიოზულად არ უყურებს ამ ურთიერთობას, უფრო თავისუფალი ურთიერთობა უნდა. თავისუფლება უხარია, თავისუფლება. Ძალიან ეძვირფასებით, ძალიან ძვირფასი ქალი ხართ მისთვის. Ძალიან ძვირფასი ხართ მისთვის და ვნახოთ ერთად ყოფნა, ვნახოთ თქვენი ერთად ყოფნა. Მესამე პიროვნება, ესე იგი თქვენს პარტნიორზე არ ვიცი, აბოდებენ ქალები, ისეთი კარგია. Იყოს მერე კარგი. Იყოს თქვენ ციბძოლეთ მისთვის. Ნახოთ აბა მისი ნაბიჯები თქვენკენ, მისი ნაბიჯები. Გაგვირდებათ, უნდა უკან დაბრუნება. Ნახეთ, გაგვირდებათ. Მიეცით მას შანსი, მიეცით საშუალება, გამოამჟღავნეთ მეტი ყურადღება, მეტი სიყვარული და დაბრუნდება ეს ადამიანი. Მოძრაობაში მოვა, იმიტომ რომ შენელებულია ეს სიტუაცია. Ნახეთ, სტაგნაცია მოჩანს აქ. Ნაბიჯს არ დგას, ქმედება არ ჩანს. Მიეცით რაღაცა ხალისი, გაახალისით რაღაცნაირად. Დაბადიჟეთ ჭიქა ყავაზე ან რა ვიცი რა, შეიძლება ალკოჰოლს გებულობს ხო? Რაღაცაზე დაბადიჟეთ, კარგი მრილს ადილზე ან რესტორანში ან სადმე. Რა მოხდა მე ქალმა რომ დაბადიჟოთ დიდი რამე? ხო გინდა ჩერიგება. Ეს ბიჭი ჩანს, როგორც აი, ნახეთ, როგორც ჩამოუყალიბებელი, შეუმდგარი პიროვნება. Ამ ბიჭს სულ უნდა ფერება, სულ უნდა მოეფერო, თუ გაქვთ ამდენი ნერვები, რა ვიცი, თქვენიცით აბა. მოეფერეთ და ესეთნაირად, ესეთი სიტუაცია. Გაგვირდებათ, მოკლედ, თქვენს ნერვებზე თამაშობს ეს ადამიანი, თქვენს ნერვებზე. Თან უნდი ხართ, თან აი ესეთნაირად გაგვირდებათ სულ. Მოკლედ, დასასერიოზულებელია ეს პიროვნება. Გავადრო, რომ დასერიოზულდება, რა თქმა უნდა. Მაგრამ ეს დრო ხო თქვენთვისაც გადის, ხო? Აი ეს არის. Ძვირფასი დღეები, ძვირფასი თვეები, წლები და ასე შემდეგ. Მოგეთ გადასახედი ეს ურთიერთობა თქვენ გიღირთ ამ პიროვნებაზე დროის კარგვა? Აი ეს არის, გიღირთ? Აი ეს არის, ამაზე დაფიქრდით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა მომავალ შეხვედრამდე.